დედა მე გვატოვა, ანუ სარკომა მქონდა და ფინანსების გამო ვერ უმკურნალეთ და სამწუხაროდ გარდაიცვალა. 3 წლის შემდეგ ვზდი მე. ბავშვებს სჭირდებათ, რა თქმა უნდა, დედის დახმარება, ესენი არიან ობლები დარჩენილები დედის გარეშე აქ ბევრი წელი ხდება. შვილებს გადაყოლილი დედა იყო, რაც დედა აღარ გვყავს, ჩვენი ცხოვრებაც სულ უკან წავიდა. არიან გაჭირებულები, ხან ერთ სახლში არიან ქირით, ხან მეორეში ქირის გადახდის საშუალებაც არა აქვთ. მამამისი მუშაობს მართალია, მაგრამ ოთხ ბიჭს და ოთხ შვილს გაზრდა უნდა, მე მგონი და კაცისთვის ძალიან ძნელია ამ პრობლემის მოგვარება. ბავშვებს რა სჭირდებათ? ჩასაცმელი ახლა სასკოლე, ეს ბაგაჟში მიდის. ვოცნებობ იმაზე, რომ ჩემი საკუთარი სახლი მქონდეს და ჩემს ძმებთან ბედნიერად და კარგად ვცხოვრობდე. ძალიან დიდი მადლობელი დავრჩები, ვინც გვერდში დაგვიდგება. ღმერთმა მაგათ გადაუხადოს ის პატივისცემა, რაც მცირედაც ჩვენთვის გაიმეტებენ. უფალი ფარავდეს მის ოჯახებს და ყოველთვის დალოცვილები ყოფილიყვნენ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.